გაშამოწოლაძე და აი გურული მიდანაში ენა წამპარიან ფერმე და სხვა პასხარაკაცია და ხო ერთად რა თქვა მიგვაქ მოგვაქ ჩემი რა ბიზნესი ივერსი ჩხარიში ჩავაგდე და ნენელა მოვდივარ ახლა და კატოკია კაძახ დიდი ტარი გაკეთებული გამამო გამაძოტული და სვალზე უშვამ თათენზე შევხედე ნიჩანზე მიგვამე ავტობო იგერო ატელია ქვიტირიო სამკაც თუ ეტყვიდა მიხვალო რა ხარაფია რა ადგილი აგიო თუ გეტყვისო ქვიტირიო შენ მოგითხა ქვიტირი ხარიო და მე რესტორანში მაგარ ხო და შია ყვაცას ხოდა და მაგრებში ივთოთი ნიტოთი ლიგე მაგიტე და თუ აი კატოკი არის სადენი წევალო ივედი ივედი და გამარჯობა დამაშენი მე ა გაგიმარჯო კაძახობი ე რა ადგილი აგი მე თუ ფიგირიო მოგიტყა ხვიდი ხოდა პირველი კარგი ასენ და მი ხელკეთი პატადა ხვიდის მოგიტყა და გედის მუტები ხა და მი ვარ ახლა მი ვარ უკან მიუყვებით აჭკაბარტა ემაყლე შეცოი მომი ახლა დემეწებიან ახლა დემეწებიან ახლა მაშინებს დევეტეკე იგი რა თქვა გავდა სანტები დიე ფიქა ვისამდი და ხოდა მე იქუნ დავწეულიყა იქ მას მეკალი შემაში აღირდა ათიო გამურული სასუჩი ვიცი მოგიხარ იქ ადოგი ძე მარ გადამიარა ძრუხი ნენე მე აგი